Опа! Урбамба! Кто хотел бамбу? მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ გაზუხა ფილმს და ეს არის სუპერ სკინის მოტო. ჭვანე. ჭვანე არ მინახე ნინძა 300 არადროს. პირველია. მოკლედ ძალიან კაი ამინდია. 19 გრადუსია თბილა. და ახლა მივდივართ ისევ და ისევ სამსახურში. და უნდა შევდოროთ. ჟენები ორი სპექტაკლი გვაქვს დღეს. Вот, ძალიან ბევრი მოტოებია დღეს და. Так, айо. Мотоები დღესაა. Вела. А გადასასვლელი იყო ადრე მე მახსოვს. ხო? უბრალოდ დაშალეს და ყველას ეგრე ახსოვს რა. Вот, საჯარი მე მოყვარდა, მას რაღაცა გულწრფელია. Ясно, да. Шевиа болит. Ну. Дона зла. ძველი შენობები ისეა. ისე და ესე. რატო გავრბივართ ესე? გიჟებივით. ესე იგი. აქ არის მოკეთ საავადმყოფო ჯარი რა, როგორც კაცისთვის, ისე ქალისთვის რა. ყველა მეტის ჯარში რა კიდე აქვს. ესენი არიან ახლა ახალი მიღებულები ჯარში რა. ლადი ხარა ჯარში ორი წელი რა. ჯიგულად მიიხდი. ავტომატის როლას გასავლიან რა მე. ხო? ფას კლავე. ფას პოჩკაია რა. ფას პოჩი ასურის. ой, сира, рацы поза. А? А выгале у кого шемилия. Вот, это надо. А? Яве дилида. Ишия. Кай яре. Ара иса, эс канонио. Я потом сворачиваю вот это прямо. Прямо. Да, потом сворачиваю направо. Зерек яфа. А куда мы? Коктейл клуб? На. Ара. Мне хочется. А вас отсюда. Сваз. Сваз это гвинта. Что сатария? Сваз это чели как. Сари убани яфа ქვია, რომელიც არის დაახლოებით 5000 წლის იერუსალიმზე ძველია რა. კლასიკოს. Thank you.
Целка. Да, е субания. Да. Извелеси, да. Здравствуйте, да, они такая. Да, я думаю, это вот такой классный кадр для одной комедии, да? Мечеть тебе, да. ესეთი ძველი შენობებია. აქ რაღაცა ის არის, ბარახლოვკასავით არის ახლა. შევალთ ახლა ნახავთ, დავთვალიერებთ. ებია და რა არის. ანგონი არ გინდა? ესე 200-იანი იქნება 300-იანი. ცივინოსტა. დადი, წადი ბიჭო, წადი, რამდენს ლაპარაკობ. ამარონი არა ეს. ეს არის, იო, მოვიდით, მე დავთვალიერეთ. აი, ნახე. ბრინჯაოს ხანა. დირეკორი. აი, ეს არ გამოგდგება? ჯინა ეს. და ახლა ჯინა. Уже вышел. Уже вышел. Улетел. А я не гидну. სამასი გაიჩიტა. სუპერსტილი მე დამოვიკითხო. ჩემი ნინჯა საყვარელ 300 გაიჩიტა ახლა და დამახსენე. მალე დაწყება მომგონი და ძალიან მალე მოგვიწევს კიდე და გაყავება. აი ეს ვაგილში. და თამადარი. BMW S1000 ისა მიწყალები ამ მოტოციკლეტს ამით იფუჭდება საღამო 7 საათზე აპირებს ისვიმას არა ნუ algo შენია ზუმის რა წინ აფხელა ეს არის აფხელა ანუ გრადაციებია რა აი ძველი შენობა ძალიან და გულზე უძგას უზარმაზარი სათამბჯედი და საერთოდ ხო ხო საინტერესოა ძალიან და ეს რა ისეთია რა რა შეგხვდება ისეთ უცხო. უცხო რა. ყველაფერი არის უცხო რა. აი ძალიან სტრანია რა. ესეთი შეგზემა გაქვს. ასე არის, სხვანაირია ყველაფერი რა. არა კარგი სკენ სხვანაირი რა. რა შეეხება საჭმელს. საჭმელი აქ იდეალური რა, ჩემი აზრით. ძალიან გემრიელი და ძალიან დახვეწილი რა. ჰუმუსი, ფელაფელი, აი ძალიან მაგრებია რა. ლაფშები წერმებს უჭამდი. მოგეთ საჭმელი ძალიან გვაყოფილი ვარ.
მარტო რაღაც ფოტოგრაფები არიან დადიანი რაღაც ეს საინტერესო ბანია რა სამწუხაროდ მე ვერ წამოვიდა ჩემი ფოტოაპარატი რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ეგეთუნა ამეხწერა რეები მომქონდა და რაღაცა და ცოტა იმის გულია შემიშინა რა ამიტომ მარტო გოუფოთი შემოვიფარგლებით ხო ჩვენ მაინც გადავიღებ და უცხოდ რომ ყველაფერი განახლდა რა. აბა მომავალ ჩარჩოდე. ხო, დავაუწყებ ხო? ფიში სპექტაკლი ქონდა. და და კარგად ჩაიარა. ყველაფერი ძალიან ძალიან მოეწონა სპექტაკლი რა. ეს ვეცდები რომ ცოტა მეტი გადავიღო თეატრის გარშემო რა. ხო და აუ ძალიან ძალიან. დავიწყე, დავიწყე.